სუчастиე в нашей конференции мы стартуем и начать хотели бы с Вас сейчас, когда с говцелдат чиновниები რუსეთში ჭრდილოეთ კორეელი ჯარისკაცების განლაგების შესახებ ბელარუსის ლიდერმა განაცხადა, რომ მას უკრაინის ფრონტის ხაზზე არ უნახავს ფხენიანის სამხედროები. მან დასავლეთი ცრუ ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა, რამაც შესაძლო კონფლიქტის ესკალაცია გამოიწვიოს. ბელარუსი რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე მტკიცე მხარდამჭერია მას შემდეგ რაც წლების წინ ბელარუსის ხელისუფლებაში ევროპის უკანასკელ დიქტატორად შეფასებული ალექსანდრ ლუკაშენკო მოვიდა ქვეყანა მოსკოვის ჯარებს ნებაdarto გალაგებული ღრმის საზრობთან და პლაც დარბად გამოიყენებინათ მეზობელ უკრაინაში შესაჭრელად. მამევროპია ესაა გჭირდება ეს ევროპაში. მგონი არა. არც ჩვენ, არც რუსელს, არც უკრაინას, არც ევრაზიის კონტინენტს ეს არ გჭირდება. ამიტომ დღეს სანამ ამათ უიმხარის რაიმე კონცეფციას წამოვაყენებთ, გამარჯობის გეგმას რომ უწოდებენ თუ რაღაცას, შეიძლება სისულელესაც კი, ყოველგვარი წინაპირების gara show-nda დავსხდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან. plan победы ли что чего-то აშშ-ის დიპლომატებმა გამოხატეს შეშფოთება რუსეთისა და საქართველოს აკმეტა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა რომ უახლოეს მომავალში მოსკოვი ირანთან სტრატეგიული ხელშეკრულების გაფორმებას გეგმავს რუსათირანის ურთიერთობების გამტკიცების სერიოზული ფაქტორი იქნება ქვეყნებს შორის ყოვლისმომცველი სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ მომზადებული ხელშეკრულება ეს ხელშეკრულება უახლოეს მომავალში ხელმოწερად იქნება მზად ეს და دستურებს მხარეთა სურვს, რომელიც თავდაცვის სფეროში უფრო მჭიდრო თანამშრომლობასა და რეგიონულ და გლობალურ დონეზე მშვიდობისა და უსოფთხოვების ინტერესებიდან გამომდინარე ურთიერთთქმელებას ითვალისწინებს. მოსკოვის არწარუდგენი ამტკიცებულება იმის შესახებ, რომ ნატოს ან დასავლეთის მიზანი რუსეთის წინააღმდეგ агреსიის გამولინება იყო, ეს იყო კრემლის ერთ-ერთი სავარაუდო მიზეზი, რომლის გამოც 2022 წელს უკრაინის წინააღმდეგომიწამოიწყო მინსკის კონფერენციას ასევე ესწრებოდა უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პიტერსი იარტო რომელმაც განაცხადა რომ უნგრეთს აქვს უნარი თავად გადაწყვიტოს ვისთან გამართავს მოლაპარაკებებს პიტერსი იარტოს მინსკის კონფერენციაზე გამგზავრობამ ნატოსა და მისი მოკავშირეების შეშფოთება გამოიწვია შეერთებული შტატების საელჩო მიწის სახელმწიფოების ელჩებიც მოიწვია რათა განეხილათ ორბანის ეკონომიკური სუვერენიტეტის პოლიტიკა